ფონდის აგენტო პროფესორული მომზადება გადამზადების 2018 წლის პროგრამა დაიწყო. ვის შეუძლია პროგრამაში მონაწილეობის მიღება, რომელ პროფესიებს შეეხება კონკურსი და რამდენად რეალურია ამ გზით სამსახურის პოვნა. სააგენტოს ხელმძღვანელთან თემურ გახიძესთან და მთავარ სპეციალისტთან ჯაბა ბერიძესთან ერთად ვისაუბრებ დეტალებზე. თემურ, ჯაბა, შეგიძლიათ მომზადეთ ჩვენთან საკმაოდ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. სასარგებლო თემაზე ძალიან მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. დავზადეთ. მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმისათვის, რომ მნიშვნელოვან სოციალურ საკითხებს ეხება თქვენი გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან საინტერესო სამსახურია, საკმაოდ ძალიან ბევრი ადამიანი იმედის თვალით შეესწრის ჩვენ სამსახურს. მე თავიდან რომ დავიწყოთ, თემურ, რომ წელს დაიწყო სააგენტო საქმიანობა და რა იყო თავდაპირველი მიზანი ამ სააგენტოს შექმნის? Он говорит, первое слово сейчас в შემთხვევაში დასაქმების სააგენტო ასოცირდება მხოლოდ დასაქმებასთან და საშუალო მომსახურებასთან, თუმცა გამოორდები, ასე ხშირად საუბრობ, რომ დასაქმების სააგენტოს მთავარი მიზანი არის დასაქმების ხელშეწყობის სისტემისა და მექანიზმების შემუშავება პირველ რიგში და დასაქმების ხელშეწყობაზე უნდა იყოს ყველა სერვისი ორიენტირებული. სააგენტო თავდაპირველად შეიქმნა 2011 წლიდან, მაგრამ მანამდე მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია ანალოგიურ საქმიანობას ახორციელებდა, ან საპილოტოდ ახორციელებდა პროექტს, რომელიც შემდგომაც სახელმწიფო მაიღო ვალდებულება და შექმნა სამსახური. შემიძლია თამამად გითხრათ, რომ საქართველოში პირველი დასაქმების სახელმწიფო სამსახური გახდა აჭარაში და ყველაზე დიდი ისტორიის მქონე და ფიქრობ, რომ ეგ არის ის ინსტიტუტი, რომელიც აუცილებელი არის მქონდეს სახელმწიფოს იმისათვის, რომ შრომის ბაზარზე დაკვირვება განახორციელოს და შესაბამისად ადამიანების კონსტიტუციის გათვალისწინებული უფლება ის, რომ სახელმწიფო ვალდებულია დასაქმებაში ხელი შეუწყოს, ეს მთავარი ფუნქცია მის შეესრულოს. საინტერესო, რა იყო მთავარი სირთულეები მაშინ, როდესაც იქნებოდა სააგენტო მითუმეტეს როგორც გავიგეთ პირველი იყო და თქვათ არ იყო იმის საშუალება, რომ სხვა კომპანიების გამოსილება გაგეზიარებინათ? სააგენტოს მაშინა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე იდგა სააგენტო, თუმცა ამის იმპლემენტირებას ხელი შეუწყო იმან, რომ სახელმწიფოს მიერ იყო საკმაოდ მაღალი ინტერესი და სახელმწიფო ათვისნობიერებდა მნიშვნელოვან როლს. ამას ემატება ის, რომ ფაქტიურად რამოდენიმე თანამშრომელი გადმოვიდა, უკვე მიუხედავად იმისა, რომ საგრანტო პროექტის ფარგლებში გაცილებით დიდი ანაზღაურება იყო და მათ მოუწიათ მუშაობა სამჯერ ნაკლებ ანაზღაურებაზეც კი, ისინი ათვისნობიერებდნენ ამ საქმიანობის მნიშვნელობას და დათანხმდნენ და გადმოვიდნენ სახელმწიფო სტრუქტურაში. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დღესაც სააგენტო საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დგას, იმიტომ რომ ბაზარზე რეალურად ძალიან დიდი პრობლემები არის და შეერთ შემთხვევაში გარკვეული ინსტრუმენტების გარეშე გვიწევს ჩვენ გარკვეული გამოწვევებზე და სტატისტიკაზე. ჯავასაც გითხოთ, ჯავა საინტერესოა სტატისტიკურად რომ მიმოვიხილოთ, რამდენი ადამიანი დასაქმდა დასაქმების სააგენტოს მიერ და საინტერესოა, აი გენდერულ წრეშიც რომ განვიხილოთ, ამდენი მამაკაცი, ამდენი ქალი და ყველაფერი გვაინტერესებს და მაყურებელსაც ალბათ ძალიან აინტერესებს. ბატონმა თემურმა საურა სააგენტოს შექმნის თავალბაზე რა მიზნით შეიქმნა ჩვენი სამსახური და ჩვენი სამსახურის მნიშვნელობაზე მე ვეცდები ციფრებში ავსახოთ. ალბათ დაგაჩვენა ამ პერიოდის გამარობაში 2011 წლიდან დღემდე მოყოლებული 20000 ადამიანმა ისარგებლა ჩვენი სხვადასხვა სერვისებით, პროგრამებით. მოხდა დაახლოებით 10000 ადამიანის დასაქმება საშუალო საქმიანობის შედეგად, ახლა ყავს დაახლოებით 9500 აქტიური მომხმარებელი. საინტერესოა, 20000 ადამიანი ახსენეთ, რამდენმა ადამიანმა მიიღო სტაბილური სამსახური და არა აი სეზონური და ერთჯერადი, აი სტაბილურად რამდენი ადამიანი დასაქმდა აჭარის დასაქმების სააგენტოს მიერ? მოგახსენებთ, ან მაგალითად წინა წელთან რო შევადაროთ, ანუ ყოველ წელს ესეთ მონაცემები გვაქვს, რომ ანუ გზელვადიანად დასაქმებულთა რაოდენობა ყოველთვის ჭარბობს დროებით და ერთჯერად დასაქმებულთა რაოდენობა, ანუ წინა წლის მონაცემებით დაახლოებით 66% დასაქმებულთაგან 1743 ადამიანი დასაქმდა ჩვენი საშუალო საქმიანობის შედეგად, ამადგენ
Ერჯერად და დროებითი დასაქმების მაჩვენებელი, იმიტომ რომ ძირითადად საკმაოდ რთული არ გრძელვადიან სამუშაოზე ადამიანის დასაქმება და ეგ გრძელვადიანად ზოგადად ითვლება 6 თვე და მეტი და შესაბამისად სააგენტო არა მხოლოდ საშუალო მომსახურების გაწევის შემდგომ აჩერებს მომსახურებას, არამედ პერიოდულად ახდენს ამ ადამიანების გადამოწვევას შემდეგ თუ მუშაობენ თუ არ ძიებენ. აი, მაგას გეუბნებით, რომ პირველი თვის შემდგომ, სამი თვის შემდგომ და 6 თვის შემდგომ ხდება გადამოწმება, იქნება მენტორი კონკრეტულად ობიექტზე თუ უშუალოდ ის ადამიანი, რომელიც ჩვენ მეშვეობით დასაქმდა. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ერთ-ერთი მათგანის ისტორია, ეს არის ქალბატონი ნონა ნაგეროაძე, რომელმაც სააგენტოს საშუალებით შეძლო მიიღო ცოდნა, გახდა მსარეული, როგორც ვიცით, და დაისაქმდა სწორედ ამ პროფესიით. 4-5 წელს უკან დაგჩიო მუშევარი. გავიგე, რომ დასაქმების სააგენტო არსებობდა. მივედი, მივაკითხე და ტელევიზიების საშუალებით გავიგე, რომ იყოს ეს, რა ქვია, იუნხენში ჭირდებოდა თანამშრომლები. და შემომთავაზეს, გამომიშვეს, მოვედი სულ სხვა პოზიციაზე, ჭურჭლის მრეცხავად სამზარეულოში, მაგრამ 1-2 კვირის შემდეგ გადამიყვანეს დამხმარეს პოზიციაზე და ეხლა დღესდღეობით ვარ ზარეულის პოზიციაზე. არამარტო და ამას საქმეს, არამედ ზარეულად გადამზადდი. მანამდე ქონდათ გამოცდილება? არანაირი გამოცდილება, არაფერი, საოჯახო პირობები. ში რასაც ვაკეთებდი, აი ეს იყო ჩემთვის დამოუკიდებლად, ნამდვილად ვერ შევძლებდი. შენც უნდა მოინდომო ადამიანმა, რომ რაღაცი თავი მოაწონო, რაღაცა გამოიჩინო, რაღაცა რომ დაგასაქმო. ხო, ძალიან ბევრი რამე შევისწავლეთ იქაც, ნამდვილად პრაქტიკაც გავიარეთ და ძალიან კმაყოფილი ვარ დასაქმების აგენტოსის, რესტორნისაც და ჩემი თავისაც. აი როცა ერთი დიდი ფული იყო და ში დაიახლა კერო რეალური გმირები ყავ, ყავს რომლის რომელთა ისტორიაც კარგად გაგრძელდა, არ დასრულებულა გაგრძელდა, ასე რომ თქვა, საინტერესოა ვის, როგორ და რა გზებით შეუძლია გახდეს თქვენი სააგენტოს წარმომადგენელი. მე ერთს ვიტყვით ხოლოდ, რომ პროფესიული მომზადების ქვეპროგრამა, რომელსაც გასულ წლებშიც ვახორციელებდი ჩვენ, ყოველწლიურად იხვეწება, იმიტომ რომ ჩვენ ისე როგორც სხვა ქვეპროგრამები, იმიტომ რომ ჩვენ არ ვჯერდებით კოპირებას არ ვახდენთ ქვეპროგრამის. ქვეპროგრამა ითვალისწინებს არამხოლოდ მონიტორინგს იმ ძირითადი ვალდებულებებისა, რომელიც დაუშვათ გამხორციელებელ ორგანიზაციას გააჩნია, არამედ აქ არის ბენეფიციერთა კმაყოფილების შეფასების კითხვა, რომელსაც ავსებენ პროექტის დასრულებისთანავე, არის დამსაქმებელთა შეფასების სპეციალური ფორმები, პლუს ამას მონიტორინგის შედეგები და წლიდან წლამდე გარკვეული კომპონენტი ემატება და იხვეწება და უფრო სრულყოფილი ხდება ქვეპროგრამა. მარტივად რო ვთქვათ, არის ორი კატეგორია ადამიანებისა, რომელმაც ისარგებლეს ამ ქვეპროგრამით დაუშვათ გასულ წლებში და იმ პრაქტიკის ობიექტზევე დასაქმნენ, ან შემდგომ მოხდა მათი მონაცვლეობა სხვა ობიექტზე, და არის კატეგორია ადამიანებისა, რომლებმაც უკვე გადამზადების კომპონენტის სარგებლობის შემდგომ დამოუკიდებლად მოახერხეს დასაქმება. ორივე თქვენთანგან თამაქ კითხვა, ჯაბა მინდა ციფრებით უპასუხოთ თქვენ, უბრალოდ ხარით. ვიცით, ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ აჭარაში მოქმედ პროფესიულ სასწავლებლებთან, ეს არის 6 და ახალი ტალღა. საინტერესოა, რამდენად ნაყოფიერია თქვენი მუშაობა? არა მარტო ამ და საინტერესოა, რამდენად არის მოთხოვნა კერძო სექტორისგან? მაგათ მე ვიცი, რომ სასტუმრო საქმის სპეციალისტი, ბარმენი მიმდანი, ამაზე მოთხოვნა ზოგადად არის სეზონურად, მაგრამ აი ეს ძირითადი პროფესიები, რომელიც ხელობას ეხება და ადამიანები აი მაგალითად მშენებლობის კუთხით არის დასაქმება, აი რამდენად არის მოთხოვნა ბაზრიდან და რამდენად არის მიწოდება პროფესიული სწავლების ხრიდან ამ ადამიანების, ვინც გადამზადება ხდება მათი პროფესიულ სასწავლებლებში? მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის. ვიტყვი, რომ რეალურად ბაზარზე
მოთხოვნა მიწოდება შორის ძალიან დიდი დისბალანსი არის. ანუ შეერთ შემთხვევაში მოთხოვნა გაცილებით ჭარბობს მიწოდების მაჩვენებელს. აი, გამიკვირდა რომ დასაქმებულთა მოთხოვნა უფრო მეტია ვიდრე ადამიანები, ვინც გეთანხმებით, იმიტომ რომ შეერთ შემთხვევაში აი კვალიფიკაციასთან მიმართებაში გვაქვს გარკვეული პრობლემები, სწორედ ამას ემსახურება მსგავსი ტიპის პროგრამები, რათა მოკლევადიან პერიოდში მოახერხოთ ჩვენ გარკვეული პროფესიული უნარჩვევების განვითარება ან კომპეტენციის ამაღლება იმ ადამიანებში, რომლებთა დამკვიდრება და მდგრადობის შენარჩუნება შესაბამისად შრომის ბაზარზე იქნება მაღალი. შემძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრ პროფესიულ სასწავლებლებთან და არამხოლოდ პროფესიულ სასწავლებლებთან ხელმძღვანელობ და გვაქვს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმებული კომპანიების მომართვასთან, რაც შეეხება დამეთანხმებით და ჯაბა ამაზე ალბათ მოგვიანებით ეტყვის ციფრებით, რამდენად იზრდება ჩვენი პარტნიორი კომპანიების რაოდენობა. თუმცა ვიტყვი, რომ საკმაოდ დიდი პრობლემები არის შრომის ბაზარზე, კლავს რჩება და კომპანიებს რაც შეეხება, შემიძლია თამამად თქვა, რომ კომპანიების ინტერესის გამოიწვია ის, რომ ჩვენი პროგრამები პასუხობს არამხოლოდ სამუშაოს მაძიებელთა მოთხოვნებს, არამედ პასუხობს ასევე დამსაქმებელთა მოთხოვნებს. დიახ, მოახსენებ მშენებლობის სექტორი და ჩვენ კიდე ერთი ვიდეო უნდა ვნახოთ, რომელიც ტრაქტორისტის კვალიფიკაციას ეხება. ვნახოთ ადამიანი, რომელმაც გაიმჯობესა თავისი კვალიფიკაცია. ეს არის ნუკრი ვოლქვაძეს პატარა ჩანახატი და შემდეგ ისედაც დაუბრუნდები და ჯაბა გავცნეს პასუხს უკვე ციფრებში. ძირითადი პროფესია ჩემი არის მძღოლი ოპერატორი, ახლა ვარ ისეთ შემდუღებელი, ნუ მრავალ დარგობრივის მაქვს პროფესია. ხო, მძიმე ტექნიკაზე ძოლი და მსგავსი რაღაცები 4-5 ან 6 წლის წინ მივმართე, მაშინ უმუშევარი გახლდით. ჩემი ანკეტა შეუსებული იყო და შესაბამისად მითითებული მქონდა თუ რამე აქტიობა ექნებოდა პროგრამა, ჩავრთულიყავ და აი შარშან დამიკავშირდე და ჩავერთე გადამზადების პროგრამაში. ამ შემთხვევაში ნაწილობრივ მქონდა ეს უნარჩვევების და კვალიფიკაციაც, მაგრამ ოდნა არავის მოსწავლეა, არც მეთავის თან. ზოგმა საერთოდ არიცოდა, ზოგმა ვიცოდით, დავამატეთ რაღაც ახალი. ზოგმა საერთოდ ნულიდან ისწავლა და დღეს მუშაობს კიდეც. პირადად მე თვითონ ვიზრუნე ჩემს დასაქმებაზე, მაგრამ ხელი შემიწყო იმაში, რომ რაღაც უნარჩვევების ჩამოყალიბებაში და ახალი ინფორმაციის მიღებაში დამეხმარა, გადამამზადა, მაგრამ არის ხალხი, ვინც საერთოდ არაფრის აზრზე არ იყო და ამ სფეროში ახალად მოვიდა და იმ გადამზადების პროგრამის საშუალებით სვათო არაფერი საკუთარი თავის თავდაჯერება ჩამოუყალიბდა. როცა გჭირდება ვიღაც დაასაქმო, შესაბამისი კადრი არ არსებობს. ყველა იძახის რომ შეგვიძლია, მაგრამ საქმეზე მისული უკვე აღარ იციან. ანუ ჯერ გვინდა სწავლა, კვალიფიკაციის ამაღლება და შემდეგ დასაქმებაც მეტი იქნება. კვალიფიკაციის ამაღლების შემდეგ, რა თქმა უნდა, დასაქმება გაცილებით უფრო მარტივი ხდება. ჯაბასთან გადავდივართ, კითხვის საინტერესოა, როგორია სტატისტიკა, რამდენი ადამიანი მოგმართავ და შესაბამისად რამდენი ახერხებს დასაქმებას? კი, მნიშვნელოვანი მომენტია ის, რომ ყველა ჩვენ პროგრამაზე ნოზულს კვლევა შრომის ბაზრის მოთხოვნების სესია იმ პროგრამაში, რომელიც ახლა იწყება პროფესიული მომზადების გადამზადების პროგრამა, იკვეთება ის პროფესიები, რომლებიც ბაზარზე მოთხოვნადია და შესაბამისად მომართულებით ხდება ჩვენი ბენეფიციარების გადამზადება. წინა წლის მონაცემები რო გითხრათ, ახლა მაგალითად წინა წელს 88 გაიარა გადამზადების პროგრამაში, მიიღო მონაწილეობა აქედან 62% დასაქმებულია დღეს მდგომარეობა. ნახევარზე მეტი უკვე დასაქმებულია, გადამზადებული ადამიანები. საინტერესო, რა საშუალებებს იყენებთ იმისთვის, რომ შეიქმნას დასაქმების მსურველთა ერთიანი ბაზა? და საინტერესოა, თქვენ ეძებთ ამ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სურვილი გადამზადების, თუ ისინი თავად მოგმართავენ ინფორმაციის გავრცელების საშუალებით და ასე შემდეგ? ე, რა თქმა უნდა, ჩვენ ტელევიზიის საშუალებითაც და სხვადასხვა საშუალებებით ჩვენთან რეგისტრირებულ ბენეფიციარებსაც უკავშირდებით, როდესაც ვიწყებთ დასაქმების ხელშეწყობის ქვე პროგრამებს და მომართვიანობა საკმაოდ დიდია. წინა წელს ან დიდი სურვილი იყო ბენეფიციარების მხრიდან, ჩართულიყო პროგრამაში, სულ 100 მოსარგებლე იყო, რომელთაგან 84 დაამთავრა ეს პროგრამა წარმატებით. მე დავამატებდი ჯაბა,
Programmis წარმატების ფორმულა არის იმაში, რომ ფაქტიურად ყველა კომპონენტი გვაქვს დაცული. Ან მე ვამბობ, რომ ჯაბა მახსენა პირველი პროფესიების შერჩევა ხდება რეალური დამსაქმებლების გამოკითხვის საფუძველზე. Სხვათა შორის მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ის, რომ არა მხოლოდ პროფესიები განსაზღვრა და რაოდენობა, რომელშიც ჭირდებოდა დაუშვათ ამა თუ იმ კომპანიის გადამზადებული ადამიანები, ადამიანური რესურსი, არამედ დაურთეთ ერთგვარი ჩარჩო თითოეული პროფესიული, სადაც ისინი გარკვეულ კომპონენტებზე პრიორიტეტებს ანიჭებდნენ. შესაბამისად, სასწავლო მოდული ჩამოყალიბდება სწორედ იმ პრიორიტეტების განსაზღვრის მიხედვით, რომელიც ამა თუ იმ დამსაქმებელს გააჩნია. სულ 3 საათიანი სასწავლო კურსი თვალისწინებს პროფესიულ მომზადების ნაწილს გულისხმობ ამ შემთხვევაში, 120 საათი არის მათთვის პრიორიტეტული უცხო ენა პროფესიული ტერმინოლოგიით და ასევე 120 საათი მოდი საწარმო პრაქტიკას უკვე იმ კომპანიაში, რომელსაც ჰქონდა ამ პროფესიაზე მოთხოვნა. ამას ემატება ის, რომ ფაქტიურად გარდა იმისა, რომ ამ სასწავლო კუთხით ჩვენ ვაკეთებთ უზრუნველყოფას და ვაფინანსებთ აი ამ ხარჯებს, ამას ემატება ის კომპონენტი, რომ წელს სიახლე გვექნება, რომ თითოეულ ჯგუფში ყველაზე წარმატებული სტუდენტი დაჯილდოვდება პროფესიული განვითარებისთვის საჭირო ინვენტარიდან საჩუქარით და ამას ემატება ასევე ის, რომ სერტიფიკატი რო გადაეცემა ორენაზე. მე პირადად მაინტერესებს, რომელია ამ წლის განმავლობაში რომელი იყო ყველაზე პოპულარული და ყველაზე მოთხოვნადი პროფესია და რომელ მათგანს ხავდა, ესე ვთქვათ, ყველაზე მეტი მსურველი დასაქმების კუთხით. ანუ რომელი დასაქმდა ყველაზე მეტი? გეტყვით, ძირთადად დასაქმება პირდაპირ მიმული არის შრომის ბაზარი სხვადასხვა კომპონენტების განვითარებაზე. ეგ არის ეკონომიკის განვითარება, ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა, განათლება და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. საბოლოო ჯამში რეალურად გადავხედავ ჩვენს ეკონომიკურ განვითარების სიტუაციას რეგიონში, ძირითადად განთავსების ობიექტები, კვების ობიექტები, მომსახურება, დისტრიბუცია, შემდგომ შენებლობა და შენობებში ძირითადად ამ სფეროებში სხვადასხვა საინტერესო ასევე ვისაუბრეთ რომ ეს ჩვენი ქალაქის განლაგებიდან გამომდინარე ტურისტული არეალში ცხოვრობთ და რა თქმა უნდა ეს სფეროები უფრო მოთხოვნადია, მაგრამ თუ არის რაიმე ისეთი პროფესიები თემო რომელიც ახალია და ჩდება ნოუ-ჰაუ, მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ რომ პირველად არის წელს ამაზე გადამზადებული, ეჯობა თუ არის ეს აი ციფრებშიც რომ ვისაუბროთ, აი ახალი პროფესია, რაზეც მოთხოვნა გაჩნდა ბაზარზე წელს ან შარშან? დიდი ცვლილება შარშან და პროფესიებთან შედარებით არ აღინიშნება წელს, რაც დაახლოებით იგივე პროფესია. ძირითადად არის მშენებლობის მიმართულებით და მიღება განთავსების სფეროში. აბა ძალიან მნიშვნელოვანი თემა ქვეყნისთვის, როდესაც გადამზადებული მუშახელი გააკეთებს აი მე შენობებს, დღეს ნახეთ მომხდარი ტრაგედია, ალბათ გადამზადებული ყოფილიყო ადამიანების ეს გააკეთა, ნუ თავცდებოდით ამ ტრაგედიას. ბატონო, როგორც ვთქვით, მიღება უკვე დაწყებულია, გუშინ დაიწყო საბუთების მიღება. საინტერესოა, არის თუ არა რაიმე ტიპის კრიტერიუმი, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ის ადამიანი, რომელსაც სურს მოხვდეს ამ პროგრამაში? ამ პროგრამას გააჩნია ორი ძირითადი კომპონენტი, ეგ არის პროფესიული მომზადება და პროფესიული გადამზადება. პროფესიული მომზადების კუთხით ამ ნებისმიერ შეუძლია ნებისმიერ შრომთქმედუნარიან ადამიანს მთავარი არის ის იყოს ჩვენთან დარეგისტრირებული, შეავსოს განაცხადის ფორმა და შესაბამისი დოკუმენტაცია წარმოადგინოს. ყველა მუნიციპალური განყოფილება დასაქმების სააგენტო და ჩვენი კონსულტანტები მზად არიან, რომ შესაბამისი კონსულტირება გაუწიონ, დახმარება, რჩევები მიცენ და დაეხმარონ განაცხადის ფორმის შევსებაში. რაც შეეხება მომზადების კომპონენტს, გეტყვით, რომ ძირითადი პროფესიები, რომელიც სავარაუდო პროფესიები, რომელიც გამოიკვეთა, ეგ ახლავთ: სასტუმრო მომსახურება, მიღება განთავსების სპეციალისტი, სარესტორნო მომსახურება, ბარტენდერი, კულინარიული ხელოვნება, ანუ შარშან ზარეულის კურსი იყო, თუმცა წელს ის მოდულურზე, საგნობრივიდან მოდულურზე გადავიყვანე და გაცილებით საინტერესო და ინფორმაციული იქნება. ფილამწყობი არის ელექტროობა, თაბაშვირ მუყაოს კონსტრუქციების მემონტაჟე, მებათქაშე, სამაცივრო მოწყობილობების ტექნიკოსი და შემდეგები. როგორ უნდა შეცვლონ მსურველებმა თქვენთან დაკავშირება? ჩვენს ნებისმიერ ჯავახიშვილის ბათუმში მაგალითად შეგიძლიათ გამოასწოროთ ეს სამართი ტარაფის? კი, ჯავახიშვილის 70-72 არის დასაქმების სააგენტოს ოფისი ბათუმის განყოფილება, სადაც ბათუმის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს გაუდებით, ასევე
ჩვენ შეგვიძლია სოციალურ ქსელში მოგზევნოთ, მზად ვართ ნებისმიერ დროს გავწერთ პასუხი და კონსულტაცია გავწერთ. დღეს ჩვენ ჩავწერეთ აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს ზურა თენეიშვილმა, რომელმაც შეაჯამა თქვენი საქმიანობის შესახებ ისაუბრა და ნახოთ ზურას კომენტარი და შემდეგ ისა დაბრუნდებით ეთერში და შევაჯამოთ რაღაცემა. პეტელი დასაქმების სააგენტოს მთავარი ფუნქცია და მთავარი პროგრამა მისი არის დასაქმების ხელშეწყობის უზრუნველყოფა. ის პროგრამები, რომლებიც დღეს ფუნქციონირებს, საკმაოდ კარგი შედეგი აქვს და ციფრები უფრო ლაპარაკობს. დაახლოებით 1800 ადამიანი არის დასაქმებული. ეს ერთი წლის განმავლობაში 1200 ადამიანი არის გრძელვადიან სამუშაო პირობებით დასაქმებული. მოკლევადიანი სამუშაოთაც არის დასაქმებული დაახლოებით 300 ადამიანი. თითოეული სამუშაო ადგილის პოვნა დღევანდელ დღეს შექმნილი სამუშაო ადგილის გამოყენება ძალიან სასარგებლოა ჩვენი ზოგადად საზოგადოებისთვის და თვითონ იმ ხალხისთვის, ვინც დასაქმდა. ამ ეტაპზე მე მგონი დასაქმების სააგენტო სასარგებლო სამუშაოს ასრულებს და სანამ სასარგებლო იქნება, მგონი აქტუალური იქნება. წლის დასაწყისში გვაქვს უკვე ახალი პროგრამები დამტკიცებული, ამ ახალ პროგრამებს აქვს ბიუჯეტი და როცა ეს პროგრამები მტკიცდება, ეს პროგრამები ჩაეშვება ახალი წლის გეგმაში, ის რომ წლის ბოლოს შესრულებულია და დადებითი შედეგია, მე მგონი დადებითად უნდა ჩაითვალოს შესრულებული სამუშაო. სანამ იარსებებს დადებითი სტატისტიკა დასაქმების, მანამდე მე მგონი არსებობა ყველა დაწესებულებას და ყველა დადებითად მომუშავე ორგანიზაციას აქვს ამის საშუალება და უფლება. მინისტრის მოადგილემ საკმაოდ დადებითად შეაფასა თქვენი საქმიანობა და ეს ციფრებში ესე აისახება. 2018 წლის პროგრამა, როგორც ვიცით, უკვე მზად არის იმისთვის, რომ მიიღოს მსურველები ერთის მხრივ კვალიფიკაციის ასამაღლებლად, მეორეს მხრივ შესაძენა და გადამზადებისთვის, ასევე ასე რომ ადამიანებსაც შეუძლიათ, ვინც მუშაობს და შესაბამისად იმ გეგმით მიიღებენ გამო. ვინც დაშოთმებული არის და გააჩნია სამუშაო გამოცდილება, იმათ შეუძლიათ უკვე მუშაობს ამ პერიოდში, იმათ შეუძლიათ არ გააჩნიათ კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტაცია, იმათ შეუძლიათ სამუშაოსთან თავსებადი სასწავლო გრაფიკით ისარგებლოთ მოკლევადიანი გადამზადების კურსი. მადლობა რომ იყავი ჩვენი გადაცემის სტუმრები და დეტალურად საუბრეთ ამ თემის შესახებ. თემურ კახიძე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის დასაქმების სააგენტოს ხელმძღვანელი და ჯავაბერიძე, სააგენტოს მთავარი სპეციალისტი. მადლობა მოწვევისთვის.